Yeah.
Lazare, Chamorchi, Chamorchi, Lazare, tot doar gamodis, scuito Schenga și ale Pirichi. Gațele, scuito, la scuitoze, scuitoze, ocea, nocea, what's on dos? Watli, scuito, Watli, ocea, aia, ordena moa, Melaze Lazare, Chamorchi, Tibuti Lazare, agargata dica, scuitoze, tot cu gamouchi. Da, și la ticnima. Apa și ai leva. Gigori gol! Aici ați gol!
Სატოსია! აგარ მომრუდეს! აბა დათო! შეიძლება! იჯარი ხარ, დაია, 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 აბა მაგე! აიმე, თოდუ! ურადღები, ურადღები, ურადღები! კვიტო, კვიტო, ეხა ამაზე მოდ. არ მიხვიდე მაგაზე. თოდუ აწავა. ეგ ორივე შენია, კვიტო, კვიტოსია. დავა კვიტო შენია ბოლომდე. პარტია 1-1-1-1. არა, აია. აბა, შენია. ადი სივრცეში. არა, უშავ, კარგია, კარგია ბეგი. უკან, მელა-მელა დარე. ბეგი სივრცეში ლაბო. საბა, საბა. საბა მოდი. ჩელიძე! ჩელიძე! კარგი ხარ ბე? არ გაჩერდე. ჩელიძე! საბა დროზე. მოდი! საბა დროზე. აუ დიდი ბოდიში. უფროსო ცოტა გვერდზე რო გავიწე. და ამბოდი. თოდუ! მოთოდუ! საბა დროზე სა. ციჩი ყურადღე. არიჩკარო ლაზარე შუაში. თოდუ ყურადღები ჯორმოს და ახალ ყურადღები. შეჯამამასორგე საშო. აბა გიგედა მაგინა. მივიღო. შეუდიე! კარგია! ასი უკვე. სორი ხარ. ჩელო, ჩელო, ეგაა შენი ბურთიანი, ჩელო! დადავიდა. დაჩიჩაპდი. საბა სათ. სათო გაწელე, სათო. აბა ჩავაწოდოთ? დავიშალე, დავიშალე. აბა არ გვახდება. ეს ჩემ თვითონ ესა ჩენია თვითონ მაშინ. გიგარი, ვინ ეხმარება? ლაგვილავა მოდი ჩემთან ახლა. ლაზარე, მელა ჩამორჩი. ლაზარე, მელა. აი ეს ყურადღები, თვითონზე, აბა თვითონზე. ოო, დავაწვდი. მელა ნუ იქნებ თვითონ ფეხებს შეთამაშე. ბოლომდე ვაორდენ? კარგია. დავიდა ხა, დადი, დადი დაიღე. დადი შეჭერი აეგრე. არაუშ. ეს ეს შუა შენია ეგა. ჩადი შუა შეხედო. კვიტო, მოდი მოსახوارებს, კვიტო. მოდი აა. ვარა დაენახე და ესო ეს ციჩი. მოდი თქვენ გიგა. მათუდი! ოჯა! სკვიტო! სკვიტო! მოდი დაი სკვიტო! დაისვენე, წადი. ლაგვილავა, ყურადღებით, ლაგვი. ესაა შენი კაცი, ლაგვილე ეს, ო, ნერვია მომიშალო. ესონათ ეგე დიარე დიარე საბადე მოგემე დიო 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 ეხმარე დიო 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 კარი ხალხო, მომალო მეია, ჩელო გაახსენი. ოჯა, შეთავზე. ადივანტე, ადივანტე. სორია. შენია ეს. ლაგვი შემოგევლე, მიდი ლაგვი ბოლომდე. ერთი ესე, დაიე ჩელო. გაგაგეთება ეს. დავა ჩელო. კარგია, ორდენა მოვა. ორდე შენია. დათო! დაჩის მიხმარება ჭირდება დაცვაში ხოლმე. მიეცი ლაგვილას. აბა ლაგვილი უნდა ჩავაწოდოთ. ჯარი მოს. დაკავი, დატო! დატო! დაბი! ადგი დაწე. ვით
Ava da shem. Ei, Lazare me Lazare, dakarguli gaxti utse. Beso. Soria. Ratochkaro. Es, pop. Ai, ta qua, ama dio kare. Asi tukwe. Ia, Dati, dati shop. Lazo. Tato, Odi dopo. Ato chaptis, Nachi, Nazarestan modi, Nachi, Nazarestan. Ura tre bitava beki, vizi e beki vizi. Ama tawi. Tatma. Dali dalo ti dina logo. Da dau gore. Dau gore. Dani. Atia, Gardia, Gardia, Atila, Atila. La guila da cielo, scemo che è un leccati di cebi, ma stato! E c'è mia! Cielo! Io parlo di metà! C'è mia la guila! Atta qui, dai, tutto andai! Stava la guila, pura capite, piede la guila, vero? Ama se lo visto. Ama se lo visto.
Argi da. Ili bolonde şekalobu. Bere bey. Şevi ukar begi. Gadi gika romokse. Gika gamışalı yakı. O edri. Ha ese gadi gika bisa. Alo. Bere amar vis miçe. Arku aketi amet. Gika gaşalı. Gika tadi. Tayi gada tadi. Gika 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 Modi modi arga daga. Ay, jigari. Saba shuashi armushao. Sab. Bes bes saba bolonde. Ey sheliya. Dagdele saba. Io. Saba. Dame uchi uka. Saba. მოვიდა მოვა ორდენა მოვა და ორდენა მოვა და აბა აუწე სტორი დგომი აუტზე ლაგვილ წადი სივრცეში ლაგვილ მიე ლაგვილა სივრცეში აი ეს აბა ჩავაწოდოთ უნდა ლაგვილ კარგია იბრძოლე რა ლაგვილ იბრძოლე მან ბეკი და ე ლაზარე და ბეკი არ გვახტება ყურადღებ ჩელიძესია ჩელიძესია არ გვახტება შუაში არ დრება მოდი ჩელო Давай, шетауте, агачаро. Диаре, лак диаре. Гига гашаро мосе. Варанаше. Аба, гадаме, абаше. Эсе. Диаре ба. Giganache. Ucha! Ucha! Gagi shemogevlebi. Mode shenia, mode orde shenia. Da, es kuradro, kuradro. Ija. Ija. Saba, penso. Bavshi, bavshi. Referi. Ija. Referi. O shenia. Shenia ordinai. Udara sotara, momento, imatsi, imatsi festa. Udara. Lagui, lai. აქ ეხა ორდენა შუაში შევიდა და შენ და ყოფილიყო. წადი წინ ეხა სადაც გავდივარ. არა, საბა, ამოდი შენი გავიდა. საბა, არ უნდა მაგას დაეცი. დავა, შენ. მოდი ბეგი. ორდე. აქ ყურადები, დაჩი შემოიწია შუაში. მიწე დაჩი გაწოვარწიზე. Aba taçi! Oo! Vide! Ay modu çeta! Modu çeta! Ay tamam karar verdim. Hadi hadi. Aba! Avitiye! Oda tiye! Tato! Tato! Ay ori nomeri tato! Kısa tato diyara, çelo ori nomeri, çelo! Çeliye, çelo, yuvarlı kazadi! Davide, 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 Davide!
არა გიგანუ აკდის აბა ლაგვი ყურადღებით ლაგვი მელა მელა ლაზარე ჩადი ჩადა დაბლა ავიციეთ ლაგვი არგია ოჩახი ლაზო აბა ოჩახჭელო მოგიჭელო ოპა აბა გადაცემებით უკვე ლაზარე გადაცემებით ლაზო აუ დაკილე წავდანე ორი თამაში გეთქვი სორია ლაზარე გახსნა ეჭელო მიხმარება ეჭელო მიხმარება ეჭელო მიხმარება უნდა ეჭელო ამოიწია დაგი არგია აბადაჩი გადაცემა მანდარმატავ სორია აგია ბეგი აბა სიურცეში ვინ მიდის დაჩი დაჩი მანდუნა გამოვდეთ რა ლაზარე შუაში შედი ლაზარე აი ორმო ძუძი ძოთა და ყურადღები შენი აკე იგა ეკა აი დადი დალო აი დასი დადი მერე ბაჭი გამოიჭედა ორმო ტაისე აგია მივიწე რაი ო აღაბუნდება აუ ხატო კარგი რაო მოწაფა ტრაფო ო ლაგვილ რა ლაგვილ უკან მიახმარა ახა ჩელო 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 შენია ეგენი მარტივი იგარი კალაზო სორია არგია ორდენ ლაგვილ უკან მიახმარე დაკისა ორდენას ბეგი ძალიან რატო გადადი ხარ ბეგი ლაზარე ძალიან მოადი ხა ლაზარე მოდი ჭალიძე რატო ეს შენი შენი არგია ჩვენ მოიწიე ლაგვილ მოიწიე ლაგვი აბა დამოდი რატო რატო მიხმარება უნდა არგია ლაგვილ იმუშავე მან გიგარიხა აბა აცეთ არი ო არაუშო ფიჩიო მიდი ჩელო ბალამდე ო ჩამოი არა ფესო გაჭი ბაგი გაკავი ბაგი გაკავი ბაგი ტატო მიხმარება უნდა ტატო სიუცეს გიგანახო გიგანახო ე მოდი ჩელო მოდი ჩელო რამდენი დრო აქვს თო ნახევარი საათი ემზადება და არ უშიქებს. ორმოც, ორმოც. გადაგახდება ორმოც ყურადღება. აა, მოჭელო. ორმოც, ორმოც. როცა წეული ყავი შენი იყო. ოჩახიდა. მოჭელო. ორმოც მაგარია, ასი გადი. ესო აქეთ კამარა კამარა უკვე გამოიბინე და გამოიდა ნაკეთში გამოიდა ვარა ელე კამარა ო აი კამარა ერთი ერთი ერთიანი აბა ჩელო შეინახე რა ჩელო რა სატო მიდე ლაზარე დაჩი კაცი ბიჭა უკან დავიდე დაბა ეხლა ჯარ ო ჯიგარი ხარ ლაზარე მელა ლაზარე შუაში არ გადახვიდება შენია ლაგვი ამოიწია მალე ერთი ოჩახ დაჩი წიჭელო აი ესე ბოლომდე ლაზარე სორია ამოვიცი ლაზარე აბა ჩელო ბოლომდე არ გადავა აი აბა ადგილებზე მელა უკან მელა კამარა დროზე კამარა დროზე არა არა ჩელო მოვა არ უხო ესო ესო პირიქით ამოიწიებს შუაში გამოჩი ლაზო ლაზო ყურადღებით არაზე აღარ წინდება შენი არა შენი არა არა მოწყო არა არა კამარა
მიე ყამა მიგაათრე რა მიე ყამა მიე დროზე და აღარ იქნება მოდი აკეთე მაგრამ მიე მაგ კი კი დაგირე კაცოთა ხაში ამიტომ დამბულთან შეიძლება თამაში და თამაშინება თამაში და დაგირე რომ შეიძლება ჩავისაგე დიკა დადი დიკა დადი ოლიკა ასე ხა ჩაუდი ჩაუდი ორია ლაგვი ლაგვი ერთი ერთზე ყურადღები ანუ მომწიე კარგია თამაშო თამაშო ვინ თამაშება ლაგისო ელო არდი დაბესა ლაზო მეორე ლაზო არა დიდა დაუდე 40 არა ისე ვიქ რაღაცა 40 ე მიდი ლაგვი მიდი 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 ლაგვი მიდი ო მიდი ლაგვი ო ბაკო ბაკო ესე ისე ლაზო ჯიბუტი შენ გააკეთე ლაზო ჯიბლი გასო ჯიბუტი ჯიბუტი ტრენი ოთო დაბოდი და დაუბრუნე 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 არა ბატო მიეცი მეკარეს ბატო ბატო მეკარეს მიეცი მეკარეს მიეცი ხო და და ეხა დავდეკით ადგილებზე ბაქუ როზი აბა სარკუ არა გასობი ბიჭო ხომო ბიჭო უნდა დაუბრუნო თუ არა გააჩერე ჩვენს გამო ბაბო ფისტე არ არის თამაშო ფურფე დაძარი არის თამაშო ფურფე აი ესე აი ხა ფურფე სარკუ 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 ამა ყარა შენია ჩელო შენია ჩელო დადი დაჩი დაჩი სულწე ნახე ბატო მიეხმარე ტატო წვიტო და ისა თოდუ მოვიდა წვიტო და თოდუ მოვიდა ბატო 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 პასი წი პასი აუ ლაზარე რა ლაზო აურიე რა ლაზო რა აბა ჩემო ზემოლო ხალი შეჭავ პარა შეჭავ ამარ ბოლონდე ამარ ბოლონდე დიდარი ჩავ შენია ამარ შენია აი მოდი უკან უკან ყურად ჩელო სადა ჩელო მოდი შენია ჩელო ოჩა ჩელო ბორბა ოჩა давай беги чат беги вар сити сити გაატარე აბა ჩელო მოვიდა წავიდა ჩელო მოდი თოდუ შუამწოლები და საყდენი თოდუ მიებარე თოდუ არა ილუს აბა ტატო არა სიჩი ქავ სიჩი ქავ ე რა მოგმიეთ მე ამდენი გავიდა ე
Ochak, I get that for some more. Hi, I see you, Tamas. I'll check that off.
Ochak, Megi! Lazare! Pasi! Pasi tupe. Pasi tupe, Shilo, pasi. Aba skuito tadi. Oh, ne chau todo. Agar ga chero gundi, chau todo drie. Sapa pasi. Agar mo aguna. Ato dai vale. Io. Chelo! Challenge, Magi, challenge! Oh, but you don't know! What do you? Outrouri! Outrouri! Attends, Magi, attends! On va très vite, il se met à ça. Arbitre, Arbitre, Gadawa, gadawa! Au, Begi! Yuchkaro, bra! Marto iqavi, Begi! Tachi! Sul marto iqavi! Moshoreba! Moshoreba, ar gvinda, ra! Begi, quradghebit, Begi! Ormoz! Gi es ra shemova, margvena tseli chadikhar! Daige! Erti! Slamze! Ar gvinda mataeba! Iare, gi! Iare, mero! Si! Cello, uradghebi, cello! Aia, Lazare! Tigri tu! Martivi! Martivi! Oh! Modi, abbaccia! Abbaccia lo dagare! Check! Check! Dai, mi tiro! Dai, dai, tigre! Tigre, modi l'uomo! Ormoz, margo è nato! Cello, piccio, cello! Dai, dai! Dai, dai! Dai, dai! Dai, dai! Dai, dai! Dai, dai! Dai, Dardi, adesso scenda a baracca, ci lascio io, finando di Sava, Sava, Margini, Margini, io, Lato, Lato, Sava, Sava, Dardi, e Dardi, c'è stato di là, e il mondo tutto, dai, curate, vite, vede, qua che più di tutti, chi te dai. Damo i talenti da noi. Vedi, tutti. Cerca. Io trovo la sua là. Ma cascia, le scritto se. Slieri. Tutto scritto. Gigia! Gigari, quito! Gigia! Razzai! Gigia! Razzai! Vabbè, Gigia Arna, forse in Zamba c'è solo Rive, bro! Dabla, dabla, il Gigia, Adra, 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 il Gigia, Ordine, Shuashi, ordine! Amici, ragazzi, ragazzi, oh, qui c'è un filo di Tato, Modi, Tato! Modi, c'è la sua attacca, c'è lo! Parti, mi ti faccio malone! Uggiarimo! C'è una mia sparola, Kras! Arrivederci, ciao!
Kargia, kargia, shagat la uprostiaruli. Kodua! Saba daenache, saba! Ujarimat! Todu, todu, todu! Mere! Mere, todu, todu! Peggy, Peggy! Peggy, todu, todu, todu! Para! Todu, todu, todu! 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 Da არის აქ ბიჭო ერთად არის ხარ აქ მოდი აქედან გადავიდე მოდი აქ ბიჭო წინდან გადავიდე გამოიქანა მიეც სატო ძლიერ და ვაი წინადი ბიჭო სატო აა ესე ო რაიშა ხადი სატო სიუცოში სატო ხო გადონება ბიჭო აბა დაიჭირე ხელი კიდე დაუსატო სატო სატო ამბანი Carabo! Odua, nele! Carabo, nele! Nele! Si usa da gente! Guaras! Nele, peixe! Mela, uca, mela! Peixe, ó, se chai! Guaras! Nele, tá, se chica! Samu, uca, nele! Carabo, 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 uca, nele! Squita, uca, squita! არ გვახდება მაგი? იო, იო. ოჩახ ლაზო. არა, ცხარა და არა, მოდი დაჩი, მოდი დაჩი. არ დადიყო. სორი, ო. ო, ცხარა და ეს. სიცი. აბა, აბა, ბოლომდე, აბა, ბოლომდე, აბა, ბოლომდე. ორმოცა. ლაზო. შენ არ არა, ო, მიში, მაში ბოლომდე მადე. აბა და არ გაგვიწრე. სორია, მოდი, მოდი, მოდი. სორია, ბოლო, ასე უხვადე. ოჩა. არ იმა, რე. მოდი, ოჩა. დაჩი ბოლომდე. წვიტო, მიხმარება უნდა, წვიტო. აბა შეხედე მან. აბა, ორი, ორი. ერთი. ორი. აბა წვიტო. Kentaube! Oh! Abgilamde! Abbas! Abbas! Aber Orden! Tato, mich mal immer unter! Tato, Ukan! Ikarika, Lazo! Gata, Zemavi! Opa! Beglan, da! Ah, ja! Беги чати, беги чати, беги. Аричкаро, беги. Лазо, შენო ჩაგაწოდებინო ლაზარე, მაგ სიუქსე რჩება და რა ვქნათო? あ、これ見てください。見て見て見て。よし。あ、これ見てください。あ、テクニックでいいし。あ、これ見てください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 。あ、これ見